Მე ზუსტად არ ვიცი, ასე ვთქვათ, ვინ არის ამ სტატიის ავტორი, თუმცა ასეთი რამ იმეჭდება, ეს ალბათ არის შედეგი იმისა, რომ ნაცმოსჟაობის ლიდერები, ამჟამად უმცირესობები, ლიდერები, მათ შორის პრეზიდენტი, ყველა შესაძლებლობას იყენებს იმისთვის, რომ აბსოლუტურად არასწორი, არაობიექტური, ცრუ ინფორმაცია გააგრძელოს საკუთარ ქვეყანაზე. Და შეიყვანოს ჩვენი დასავლელი პარტნიორების შეცდომაში, რასაც ქვია თითქოს და პოლიტიკური ნიშნით დევნა ადამიანების პოლიტიკური დაპატიმრებები და ასე შემდეგ, თუმცა მალე ძალიან მალე დარწმუნდება, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე დასავლელი ჩვენი დასავლელი ევროპის ქვეყნები, იმაში, რომ ყველა ეს საქმე ეფუძნება აბსოლუტურად სისხლის სამართლის მტკიცებულებებს, სამართლებრივ საკითხებს და არასაშუალო პოლიტიკა არ არის და რა თქმა უნდა სასამართლო განაჩენზე იქნება შემდგომში დამოკიდებული. Ეს არის ძალიან არასწორი განცხადება, მე არ ვიცი ვინ დაწერა, მაშინ კონკურსში დაწერა ეს იმას ანიშნავს, რომ ყველაფერი ჭეშმარიტება და სწორია. Ვინ არის ავტორი ამ სტატიას? Სარედაქციო საბჭო. Სარედაქციო საბჭო. Ადარე ბიძინა, მე მგონი ძალიან კარგი და ავტორიტეტული სტუმარი იქნება, თუმცა შეიძლება ის წასვლას, მაშინ წავაკიდებ და